ფოთის ჭაბუნამა მოყვარულთა თასი 2017-ის მფლობელი გახდა. საქართველოს სამოყვარულო ფეხბურთის ფინალური შეხვედრა წყალტუბოს ცენტრალურ სტადიონზე გაიმართა. ფოთელები ჩემპიონატის შარშანდელ ფინალის თბილისის ნახალოკას დაუპირისპირდნენ და ანგარიშით 4-0 დაამარცხეს. გამარჯვებულ გუნდს ქართული ფეხბურთის განვითარების ფონდის ფინანსური მხარდაჭერით სიმბოლური და ფულადი პრიზები გადაეცათ. ბიჭები ძალიან მომზადებულები იყვნენ. ყველა შემართებით იყვნენ და რა ვიცი, მაქსიმალური დადეს თამაშზე. ყველასგან დიდი მადლობელი ვარ. მინდა წარმატებები უსურვო ბიჭებს. დიდი გზა გავიარეთ აქამდე მოსასვლელად. 14 თამაშიდან 13 მოიგეთ, მხოლოდ ერთი წავაგეთ. ბურთების შეფარდება 63-6-ზე. რავი, ჩემი აზრით ძალიან კარგი შედეგია. დიდი მადლობა ყველას, ვინც ამ გზის განმავლობაში რაც ჩვენ გავიარეთ გვერდში გვედგა. მადლობა კავკასიანს მეტალს ტერმინალს, რომლებმაც უზრუნველყო ჩვენი ფორმებით ეკიპირება, ბურთები შეგვიძინა, მგზავრობის დროსაც გვეხმარებოდა და მადლობა ფოთის კოლხეთს, რომელმაც დაგვითეს თავიანთი მოედანი სავარჯიშოთ, მადლობა სპორტის სამსახურს, მადლობა ყველა იმ ადამიანს, ვინც ჩვენ გვერდში იყო, ვინცაც ჩვენი ჯეროდა და ვინც ბოლომდე გამოყვა. პროექტმა სტარტი აიღო 2017 წლის 19 აპრილს ოზურგეთის მუნიციპალიტეტში და მაშინ მთელი ქვეყნის მასშტაბით მონაწილეობა მიიღო 300-მდე სამოყვარულო საფეხბურთო გუნდმა და 8000-მდე მოყვარულმა ფეხბურთელმა.